გამარჯობათ. დღევანდელი ჩვენი საუბრის თემა ისევ საჭედა ალკოჰოლია. ამის შესახებ ჩვენ ბევრჯერ გვისაუბრია, საერთო აზრით გამოგვითქვამს, მაგრამ როგორც ჩანს, ზოგიერთი მსხვილისათვის ისინი ცარიელ სიტყვებად დარჩა. ამის მისაბაბსის გარემოება გვაძლევს, რომ შაშან რესპუბლიკაში 17659 ნასვამი მძღოლი გამოავლინეს, 612 მეორედ ნასვამი მართავდა. დამშვიდების საბაბს არც დღევანდელი ვითარება არნახობს. ახალი წლის დამდეგიდან დღემდე მარტო თბილისში 200-ზე მეტი ნასვამი მძღოლი მართავდა ავტომს, მათგან 17 განმეორებით. ამგვარი ფაქტები საკმაოდ რესპუბლიკაშიც. ეს კი იმაზე მიგონიშნებს, რომ ბევრ ორგანიზაციის ხელმძღვანელი ნაკლებად ზრუნავს დისციპლინის გამტკიცებაზე, თითქმის არაფერს აკეთებენ ლოთობისა და ალკოჰოლიზმის წინააღმდეგ ბრძოლის საქმეში. არადა დღეისათვის რესპუბლიკა როგორც საკავშირო მნიშვნელობის გზებზე, ასევე ცალკეულ რეგიონებში. სწორედ ამის გამო ამჟამად ავტოინსპექციის სამმართველოს აპარატის თითქმის ყველა პასუხისმგებელი მუშაკი პრაქტიკული დახმარების მიზნით მივლინებულია აფხაზეთში, სადაც ძალზედ დაიძაბა სიტუაცია. 23 დღეში მოხდა 25 საგზაო სატრანსპორტო შემთხვევა, რის შედეგადაც დაიღუპა 19 და სხეულის დაზიანება მიიღო 28 ადამიანმა, რაც საერთოდ აშფოთებს მოსახლეობას. 14 იანვარს ცხინვალში 21 საათზე ცხინვალის ავტოკოლონა 26-67-ის მძღოლი დიმიტრი ჯიჯუევი მთვრალი მართავდა სახელმწიფო ავტომანქანა ზილ 130-ს. ღვინისაგან გონება აბნეულმა ვერ უზრუნყო უსაფრთხო მოძრაობა და გზაზე გადამავალი მოქალაქეს დაეჯახა, რომელიც ადგილზე გარდაიცვალა. აი განუკითხავობის ერთი გამოუსწორებელი შედეგი. საინტერესოა, რითი მართლებს თავს დასახელებული ავტოკოლონის ხელმძღვანელობა. როგორც ჩანს, ნაკლებად აღელვებთ მათ წესრიგისა და კანონის დაცვა და თავის ნებაზე ყავთ მიშვებული ძღოლები. 13 იანვარს ზესტაფონში 16 საათზე შინაგან საქმეთა ორგანოს თანამშრომელმა მურად ფურცხვანიძემ მართავდა რა ნასვამი თავის ავტომანქანა მოსკვის, კასტრების დროს გადავიდა მოძრაობის საწინააღმდეგო მხარეს და დაეჯახა ჟიგულს, რის გამოც სამი უდანაშაულო მოქალაქე საავადმყოფოში იქნა მოთავსებული. სწორედ მურად ფურცხვანიძის, როგორც თანამშრომლის შეუფერებელ საქციას გაესვა ხაზი ამასთანავე გამართულ შინაგან საქმეთა სამინისტროს გაფართოებულ კოლეგიაზე, სადაც სპეციალურ სამსახურებს დაევალათ კიდევ უფრო გაამკაცრონ კონტროლი შინაგან საქმეთა ორგანოების მუშაკების მიმართ. ამირან დვალიშვილი ვანის რაიკავშირის საწყობში მუშაობს, რევიზორ ბუღალტერია, კომუნისტური პარტიის წევრია. გასაოცარია, რომ პასუხსაგები თანამდებობის კაცს დღემდე ვერ შეუგნია საჭისა და ალკოჰოლის შეუთავსებლობა. ავტომანქანის განმეორებით მართვისათვის 4 წლით აიგრძალა მართვის უფლება და წელიწად-ნახევარით მიესაჯა გამასწორებელი სამუშაოები ზაზა ხაბაზაშვილს, კომკავშირელს, გორის საქფრინელი მრეწვის სარემონტო სამართველოს მეორე უბნის თანამშრომელს, ლევან ბერიძეს, ბათუმის საზღვაო ნავსადგურის დოკერს, ხელვაჩაურის სასამართლომ 3 წლით აუკრძალა მართვის უფლება და მანქანას გაუყიდა. ავტომანქანები გაიყიდათ აგრეთვე ავთანდილ გოგიტიძეს, ქობულეთის მეათე სამშენებლო ტრესტის 65 მოძრავ მექანიზებული კოლონის თანამშრომელს და გიორგი დავითიძეს, ჩაქვის ციტრუსების საბჭოთა მეურნეობის მუშაკს. განმეორებით არაფერზე მდგომარეობაში მართავდნენ მანქანებს თბილისელები: ივანე ღვთისოსძე წიგნაძე, ზურაბ ვახტანგიძე გიგაშვილი, რევაზ ლევანიძე იობიძე, მიხეილ არჩილიძე ნანობაშვილი, ბადრი ალექსანდრეზე კერვალიშვილი. პატივცემულო ტელემაყურებლებო, ალკოჰოლის მოყვარული მძღოლების საკმაოდ გრძელი ნუსხა წარმოგიდგინეთ. დაგვეთანხმებით, ძალზედ დამაფიქრებელი და შემაწუხებელი მდგომარეობაა, რომელიც გადამჭრელი ღონისძიებების გატარების აუცილებლობას მოითხოვს. მოგეხსენებათ, ნასვამი მძღოლი პოტენციური მკვლელია და რომაც ასეთ საქმოქმედებას საზოგადოებისათვის საზიანო შედეგი არ მოხვეს, საჭიროა დროულად მოვიყვანოთ ისინი გონს, საბოლოოდ დავარწმუნოთ საჭისა და ალკოჰოლის შეუთავსებლობაში. რესპუბლიკის შინაგან საქმეთა სამინისტროს ხელმძღვანელობა თხოვნით მიმართავს პარტიის რაიკომებს და რაიაღმასკომებს განსაკუთრებული ყურადღება დაუთმონ ალკოჰოლიზმის წინააღმდეგ ბრძოლის საკითხებს და თითოეული ფაქტი გახადონ მკაცრი მსჯელობის საგანი.